სამამშვიდობის დღესოთ ხშაბათია და ეს არის ток შოუ ობიექტური აზრი მე ელზა ჩუბინიძე ვარ. ცინიზმის მაღალი დონე თუ პრეზიდენტის ინსტიტუტის პატივისცემა გიორგი მარგველაშვილი ამბობს რომ ავლაბრის რეზიდენციის დატოვებას არაპირებს ყოფილი პრემიერ-მინისტრი და მთავრობის წარმომადგენლები კი რადიკალურ განცხადებებს აკეთებენ. ხმაური გრძელდება რუსთავიორის ირგვლივაც. უბრალოდ ერთი კაცის ახირება სამართლებრივი დავა თუ მედია სივრცის შეზღუდვის მცდელობა. ყველაფერ ამ ფონზე კი საერთაშორისო თანამეგობრობა ამბობს რომ საქართველოში მიმდინარე მოვლენებს დიდი ინტერესით აკვირდება. რას ფიქრობთ თქვენ კვირის და არა მარტო კვირის ბოლო დროის ერთ-ერთი აქტუალური თემა და კითხვა დღეს თქვენთვის უნდა დატოვოს თუ არა პრეზიდენტმა ავლაბრის რეზიდენცია, როგორ ფიქრობთ თქვენ, დარეკეთ ეკრანზე მითითებულ ნომრებზე და დააფიქსირეთ თქვენთვის სასურველი პოზიცია და გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ზაქარია ქოსნაშვილი. მადლობთ ბატონო ზაქარია მობრძანებისთვის. დიდი მადლობა რომ არასდროს არ ამბობ თუ არს თქვენ უმრავლესობის ერთ-ერთი გამორჩეული წევრი ხართ ამ მხრივ, რომ ვინც ყოველთვის თანახმა ჩვენთან სტუდიაში მოსვლაზე ანუ არ ამბობს უარს. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის კიდევ ერთხელ. ინტერაქტივის კითხვით დავიწყოთ ბატონ ზაქარია. თქვენ როგორ ფიქრობთ? თქვენ როგორ თვლით? უნდა დატოვოს თუ არა პრეზიდენტმა რეზიდენცია ავლაბრის? მოგესალმებით ელზა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ჩემთვის ძალიან ძვირფასია ქუთაისელი მაყურებელი, ამიტომაც მიმაჩნია რომ ხალხის წარმომადგენელი. დიდი მადლობა ამისთვის. ხალხის წარმომადგენელი ვალდებულია რომ რანაირ თემაც არ უნდა იყოს, მასთან კომუნიკაცია შეინარჩუნოს. რაც შეეხება თქვათ ამ რეზიდენციის თემას, მოგეხსენებათ რომ იყო დღევანდელი პრეზიდენტის დაპირება რომ მის არ შევიდოდა ავლაბრის რეზიდენციაში. დიახ. ამის გარდა იყო მისი უშუალო მონაწილეობით ათონელის რეზიდენციის მშენებლობა. ამათონელის რეზიდენციის მშენებლობა ქართულ ხალხს დაუძდა 26 მილიონი. და მე 93 წლის ბოლოს მივიღეთ თავად დღევანდელი პრეზიდენტის გამოცემული ბრძანებულება, რომ საკუთარი ბრძანებულებით, ანუ დაიკანონას თქვათ ავლაბრის რეზიდენციაში ყოფნის უფლება და უკვე წარმოებას ჩაშვებული, მშენებლობას ჩაშვებული ათონელის რეზიდენცია უკვე რამდენი ხანია დასრულებულია. სამომავლო პერიოდში განაცხადა კიდევაც რომ აღარ აპირებდა გადასვლასთან. და მივიღეთ ასეთი ეთქვენ აბსურდული სიტუაცია, რომ ყავს არჩეული პრეზიდენტი, რომლის ლეგიტიმურობას არავინ ეჩქვის არ აყენებს, გვაქვს ხალხის ფულით აშენებული ორი რეზიდენცია და შესაბამისად დგას ძალიან ლოგიკური შეკითხვა ამ ჩვენ სამშობლოში, თქვათ, თუ საბიუჯეტო სახსრების ეკონომიის კუთხით ფიქრობთ, სად უფრო დაიზოგება საბიუჯეტო სახსრები. აი ბატონო ზაქარია, თუ ამბობ რომ დიდი სხვა არ არის საბიუჯეტო აი დანახარჯები კიდე კომუნალური გადასახადები არც ფართობის მხრივ, თქვენ ნაყოფი ხართ ორივე? არ ვარ მე ნაყოფი ათონელზე, მე ნაყოფი ვარ ავლაბრის რეზიდენციაში. ну визуальный შედარება საკმარისია, მისა თქმულად რომ ის რამოდენიმე ჯერ დიდი არის ვიდრე ათონელის რეზიდენცია. აქედან გამომდინარე, თუმცა ამბობ რომ გაცილებით უფრო კომფორტულია და იგივე უფრო ასე რომ ვთქვათ პრესტიჟული, თუნდაც უცხოელი სტუმრების მისაღებად პროტოკოლის გათვალის წინებით. მე არ მინდა რომ ეს დავა დავიდეს გემოვნებაზე, მე ეს დავა მინდა დავიდეს თქვათ მიზანშეწონილობაზე, თქვათ ზოგს კლასიკური არქიტექტურა მოსწონს, ზოგს ავანგარდული, ზოგს ტრადიციული, ზოგს სხვა სახის არქიტექტურა მოსწონს, მაგრამ ნუ ეს შეკითხვები არსებობს. შესაბამისად მე ვფიქრობ არც ერთი მხარე არ უნდა გაჯიუტდეს ამ შეკითხვებს, საერთოდ ხალხის დახარჯულ ფულს რომ ასე ვთქვათ გამართლება ჭირდება და თქვათ ჩართული იყო ბატონი მარგველაშვილი ამ პროცესში. ამ მოძებნა ავლაბრის რეზიდენციასაც კი ბატონო თავიდან ამდროდ იყო ჩართული. პრეზიდენტის ინსტიტუტის დაკნინებას ხომ არ შეუწყოს მთელი ეს აჟიოტაჟი, აი რაც არის ამ რეზიდენტ თქვენი აზრით ზოგადად? არა, არა, საერთოდ ჩვენ რასაც პარლამენტს აკრიტიკებენ, მაშინ პარლამენტის წევრებმა თავები უნდა დავიწყოთ, ხო? ანუ თქვათ ის რომ რაღაცა მოსაზრება გამოითქმის, თქვათ ხარჯების ეფექტურობაზე, ხარჯების ეკონომიურობაზე, რაც არ ნიშნავს, რომ ინსტიტუციები ნამდვილად გამოდიხარ. ან თუ რომელიმე მედიას გამზადებული სიუჟეტი არ მოგწონს, ეს არ ნიშნავს, რომ მედიის მოწინააღმდეგე იყო. ხო, ამიტომაც ასე გადათარგმნა, რომ თქვათ ამ მოსაზრების უკან პრეზიდენტის უფლებამოსილების შეზღუდვის ინტერესია, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ პრეზიდენტ მარგველაშვილის არანაირი უფლება არ შეგვიზღუდავს. ის რა უფლებაშიც
იქნა არჩეული იგივე უფლებაში არის დღეს. ბატონ ზაქარია, სამართლებრივად აქტი სავარაუდოდ შესაძლოა იყოს უკანონო. ესეც მე თქვენი უფრო დეტალური და ზუსტი იურისპრუდენტებით განმარტება მჭირდება. თქვენ როგორ ფიქრობთ, არსებობს სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს აქტი და ასევე პრეზიდენტის ბრძანებულება, რომელიც თქვენც ასევე ახსენეთ და შესაძლოა ეს მოვიდეს ერთმანეთთან წინააღმდეგობაში. თქვენ როგორ განმარტავთ ამას? იქნება ეს უკანონო თუ კი პრეზიდენტი გამოვა რეზიდენციიდან და გავადავა თუნელზე თუ არ დაირყვა ამ შემთხვევაში კანონი? Вот ამ შემთხვევაში საქართველოს პარლამენტის კომპეტენციაში არ შედის სამ საკითხებში ჩარევა. ეს არის მთავრობის და პრეზიდენტის კომპეტენციაში შემავალი საკითხი. მე უბრალოდ ვცვამ იმ შეკითხვას, რომელიც შეკითხვებით არსებობს. რომელ შეკითხვებზეც პასუხი მოძებნა უნდა იყოს და არა ის რომ არა აქ უნდა ვიყო, არა მაინც და მაინც გადადი. აქ გადასვლას დასაბუთებული უნდა იყოს, დარჩენაც თქვა დასაბუთებული უნდა იყოს და ამ დახარჯულ ხალხის ფულსაც პასუხი უნდა გაეცეს. უნდა იყოს დასაბუთებული. ხომ არ ფიქრობთ, აი თქვენ აღნიშნეთ, რომ ორივე მხარის გაჯიოტება რადიკალური განცხადებები ყოფილი პრემიერ-მინისტრისგან, მათ შორის უმრავლესობის რამდენიმე წევრისგან, დღესაც მოვისმინეთ მეჭიაური, ბატონო მეჭიაური, მას დღეს საკონცერტო განცხადება გააკეთა. აუცილებლად გავაკეთებთ ამას ასე. ეს ასე მოხდება, ამბობს ბიძნა ივანიშვილი. აი რა შეიძლება მოხდეს რა ფორმით, როცა პრეზიდენტი ამბობს რომ არ დატოვებს სასახლეს? ბიძნა ივანიშვილი არის საქართველოს ერთ-ერთი მოქალაქე, საქართველოს მთავრობას ზოგი პენსიის გაზრდა სთხოვს, ზოგი წყალმომარაგების სისტემის გამართვას, ზოგი გზის აშენებას, ზოგი რბილ ფორმაში თხოვს, ზოგი მკაცრ ფორმაში თხოვს. ასე რომ ამ შემთხვევაში გამოხატვის თავისუფლების ფორმაში ჯდება, რა თქმა უნდა. თუმცა გავლენა ბატონ ბიძინასის, რა თქმა უნდა, მისი გავლენა არ შეედრება საქართველოს სხვა მოქალაქეების გავლენას, მაგრამ ვიმეორებ, სულთა სამართლებრივი თვალსაზრისით ეს არის საქართველოს მოქალაქე ბიძინა ივანიშვილის პოზიცია. ის არც მალავს ნაწყენობას ამის გამო და ის ამბობს რომ თქვათ რამდენად ჭირდება ამ ხელა ფართის ოფისები შეზღუდული უფლებამოსილების სააკაშვილის კონსტიტუციის შეზღუდული უფლებამოსილების ქონე პრეზიდენტს დღევანდელ დღეს. კარგი და რუსთავი ორის თემა ზოგადად მედია თავისუფლების სივრცის შეზღუდვათ აღიქვამს ბევრი, იცით თქვენ, ძალიან ბევრი განსხვავებული მოსაზრება ვრცელდება. თქვენ როგორ თვლით, რა არის ეს სამართლებრივი დავა თუ ეს არის ერთგვარად მცდელობა ხელისუფლების გარკვეული, მე ვფიქრობ, რომ გარკვეული შტოა დაინტერესებული შესაძლოა იყოს და არა. ელზა, მე დავთვალოთ რიტორიკული შეკითხვას. თქვენი აზრით, რუსთავი ორი ჟურნალისტები სააკაშვილის დანიშნული გვარამიას იმართებოდნენ თუ კიბერხალვაშის მიერ დანიშნული ხალხით? ვერ გიპასუხებთ. აი როგორ ვიცი პოზიციად ჩაითვლება ჩემი პასუხი, ბატონო. მინდა თქვენ არ ხართ ხარი ამ შემთხვევაში, თქვენ ხართ ჟურნალისტი, რომელსაც შეგიძლიათ კონტაქტი საკუთარი აქვს. მე საერთოდ მომხრევარი მისი, რომ მედი არავისგან არ უნდა იმართებოდეს არც ერთი ხელისუფლების მიერ დანიშნული პირისგან. მეც მანდოა რომ არც სააკაშვილისგან არ უნდა იმართებოდეს და არც კიბერხალვაშისგან. და თუ თანხდებით ამ პრინციპზე, რომ არავისგან არ უნდა იმართებოდეს, მაშინ რა განსაზღვრული გავლენა აქვს სააკაშვილი იქნება იმის მესაკუთრე თუ კიბერხალვაში? შესაძლოა არაწყობდეს და თავისთავად არაწყობს მოქმედ ხელისუფლებას წინა ხელისუფლების მიერ დანიშნული მართველი, რადგან თქვენ ასე ამბობთ, მე ავთვლი რომ ნიკა გვარამია დანიშნული მართველია. ნიკა გვარამია გათანებული მისი სტია. კი ბატონო, გასაგებია თქვენი მოსაზრება. უთანხმებს მას ამაზე, არც უარყოფს რომ უთანხმებს მას თავის პოზიციებს. მან დაადასტურა ბოლოს საუბარი, როცა უთანხმებს რომ ეს გავაკეთო, ის გავაკეთო, თან ადამიანი, ახალგაზრდამიანი, რომელიც გამოვლინა სრული არაკომპეტენტურობა და უზრდელობა თავის ყველა გამონათქვამით, ასე რომ ეს არის ადამიანი, წონასწორობად დაკარგული ადამიანი, რომელიც არის ერთი კაცის დავალებით მოქმედი. ეს ყველა მიცის ამის უარყოფა. ირმა ნადირაშვილი, როცა გამოგზავნა საქართველოს პარლამენტში, მან თქვა, რომ ჩემი თხოვნა, ეს ველი რუსთაველია, ირმა ნადირაშვილი თქვა, რომ ჩემი თხოვნა არ გააიგივოთ გვარამია რუსთავი ორთან. გვარამია აიგივებს თავისთავად რუსთავი ორთან. ასე რომ ჩემთვის ეს ტიპი პიროვნება, გაუწანაცრებელი ფსიქოპორტრეტის მატარებელი პიროვნება, შეუძლებელია გავაიგივო თავისუფალ ჟურნალისტიკას. გასაგებია, თუმცა უმეტეს პროკურორი კაცს. აი, რადგან თქვენ ამბობთ, რომ ხელისუფლება ვერ აკონტროლებს ამჟამად რუსთავი ორს, ამბობთ, რომ წინა ხელისუფლების და კონკრეტულად სააკაშვილის დანიშნულია გვარამია. ანუ აქვს ხელისუფლებას მცდელობა, რომ გააკონტროლოს კონკრეტული მედიაზე. 2012 წელს გახსოვთ ცნობილი კადრები, როცა კი ბატონო, მესმის სააკაშვილი და ბიძინა ივანიშვილი პირველად შეხვდნენ. როცა დაждდნენ მოლაპარაკების მაგიდაზე ავლაბრის რეზიდენციაში. ნუ მიშა როგორ თავის სტილი აქვს
გონორი და იმით ცდილობდა რომ წაიყვანა ეს შეხვედრა, თავად ბატონ ბიზნესი აქ მონაყოლი ამის თაობაზე და პირდაპირ იქ საუბრობდა რომ რუსთავი ორ ჩემია, პირდაპირ უთხრა ბატონ ბიზნესს, რუსთავი ორ ჩემია და შესაძლოა ვერაფერს ვერ მიზავდა. და მთელი ბატონ ბიზნესმა რა უთხრა რომ ჩვენ სამართლებრივ ჩარჩოში უნდა მოვაქციოთ ყველა ინსტიტუტი. და შესაბამისად ყველა უნდა დავეკომდებარდ ქვეყნის ერთად კანონს ამ ტელევიზიას მე იმედს დაუბრუნებ მესაკუთრეს მაგრამ რუსთავი ორ ჩემი და ამას მე ვერავის ვერ დაუბრუნებ. შედეგი თქვენ ნახეთ რომ მეორე დღეს დაუბრუნეს იმედი კანონიერ მესაკუთრეს მაგრამ რუსთავი ორ ჩამოაუჭებელი არის ბოლომდე. ანუ თქვენ ჩემიაზე ერთგვარად ადასტურებთ რომ არ უნდა იყოს ოპოზიციის მიერ მართული რადგან თქვენ ასეთული ტელევიზია ქვეყანაში. კანონში მაუწყებლობის შესახებ პირდაპირ ტელევიზია ბატონო ზაქარია. კანონში მაუწყებლობის შესახებ პირდაპირ წერია რომ პოლიტიკურ თანამდებობის პირს არ უნდა ქონდეს ტელევიზია. პოლიტიკურ თანამდებობის პირი არ არის მიხეილ სააკაშვილი. პოლიტიკურ თანამდებობის პირი ეს პარტიის თავმჯდომარეა. საქართველოსში არ არის. ბოდიშ ვიხდი რა მნიშვნელობა აქვს მაგას. ის არის პოლიტიკურ თანამდებობის პირი. საუბარია მის მოქალაქეობის გაუქმებაზე. და შესაბამისად ის საქართველოს მოქალაქეა დღემდე. თუმცა მინდა გითხრათ რომ ყველამ დავინახეთ რომ ორ დღეში გაცვლა საქართველოს მოქალაქეობის ერთგულების ფიცის რისკი თანამდებობაში და კომფორტში. საქართველოს პრეზიდენტმა კაცმა და შემდეგ საკითხელზე ნახეთ რაშის ჩვენი ოპონენტები თვლიდნენ აზრის წარმართვას, აუბრობენ რომ აი რუსთავი ორის ეშინია ქართული ოცნების ხელისუფლებას და რუსთავი ორის კრიტიკული აზრის ეშინია და რუსთავი ორის არსებობის ეშინია. ბოდიშ ვიხდი ელზა. არწვით თქვენ ასე. ბოდიშ ვიხდი 2012 წელს თავრობაც მაგათი იყო, პარლამენტის მაგათი იყო, სასამართლოს მაგათი იყო, პრეზიდენტის მაგათი იყო, რუსთავი ორის მაგათი იყო, იმედის მაგათი იყო, პირველი არხის მაგათი იყო, ყველაფერი მაგათი იყო და მაინც მოუგეთ არჩევნები. მაინ კიდე მოუგებთ არჩევნებს. აი მაშინ რატო გართულდა ასე ამ რუსთავი ორის ერგულებს? ეს არის, იმიტომ რომ მათ როგორც ჩანდა სასამართლოს პირველმა ინსტანციამ უკვე ამ ნაწილში დაადასტურა თქვათ წართმევის ფაქტი, წართმეული აქვს ყაჩაღური გზით 25 მილიონი აპატიეს მე ქართული ხალხის ფული, გადასახადის ფული. ეხლა ეს ყველაფრის ოდნე უძდელი გვარამია რო საუბრობს რომ რა ქვია მედია არა თვითონ დაიმსახურა ეს წოდება, ეს წოდება თვითონ დაიმსახურა მას, რომ თცა თავის უფროსებს და ასე მიმართავს ასეთ ეპითეტებით. ჩასრულებო, სუნიანებო და ასე შემდეგ, ხო? ნუ ეს არ გვიკადრება არავის. ეს უკვე ქართული გამოს უძახეთ უძდელობას. ხან დილას ილანძღება საღამოს ბოდიშებს იხდის და შესაბამს ეს არის გაწონასწორებული პიროვნება. შეიძლება ასეთი ადამიანი თავისუფალი მედიის საშუალებას წარმოადგენდეს და შესაბამისად ვიმეორებ არავის არ ჭირდება რუსთავი ორი ხელისუფლებას გულისხმობ. ბიჭო ჩვენ ვიმეორებ ერთიც ქონდათ, მეორეც ქონდათ, მესამეც ქონდათ, მეოთხე მაინც მოუგეთ, კიდე მოუგებთ არჩევნებს. ასე რომ იმის იმედეზე ყოფნა რომ თქვათ რუსთავი ორი ვინმე ჭირდება ხელისუფლებიდან არჩევნების მოსაგებად ეს ტყუილს ხوار ვამო, ვიყო ერთიც, იყო მეორეც, იყო მესამე. ბატონ ზაქარია, თქვენ როგორ ფიქრობთ, თქვა არ შეიძლებოდა რაღაც ალტერნატივა? მე მაგათაც თვლი, თუ კი აი ამდენი საუბარია რუსთავი ორის ერგული, მე არ ვამართლე პროცესებს ზოგადად, თუ კი თქვენ ჩემი მოსაზრება გაინტერესებთ, რადგან მკითხეთ, რაც ხდება და კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ ჩემს მხარდაჭერას, იმიტომ რომ ჩემი აზრით ნებისმიერ მედია საშუალებას აქვს ფუნქციონირების უფლება, თუნდაც იყოს ოპოზიციური პარტიის ტელეარხი. ის ფუნქციონირებას ვინ უშვის? ლიცენზია შეუჩერეს? არა, მესმის ასეთ ამბობთ. უბრალოდ არ მიეწოდეს? აბა რა არის? მართველობის შეცვლა ტელევიზიაში თავისუფლად გულისხმობს სარედაქციო პოლიტიკის შეცვლასაც, რადგანაც არის საუბარი. ბოდიშ ვიხდი, სარედაქციო პოლიტიკას შეცვლაზე თქვენ საიდან ადგენთ აპრიორი, რომ სარედაქციო პოლიტიკა შეიცვლება? რატო? ხო, ხომ ოპოზიციის მეკარტული გემონება მოგწონთ და ხალხის გემონება არ მოგწონთ? აი საიდან? თქვენ ამბობთ, რომ ეს არის ოპოზიციის მიერ მართული ტელეარხი, ხო? თვითონ ურეკავს და არ მოუსმენ ტელეფონს. იქ შეცვლა მართლობის თავისთავად გამოიწვევს. ის გავაკეთო, უთანხმებს საკითხებს. არც უარყოფს უთანხმებს. ალტერნატივაზე მინდა გითხოთ ბატონ ზაქარია, თუნდაც მე ვფიქრობ რომ შეიძლებოდა ტელეარხის გაკეთება, იგივე ხელისუფლების მიერ მართლის რაიმე ალტერნატივის მოძებნა. საერთაშორისო თანამეგობრობა დღეს თავისუფალმა დემოკრატებმაც გააკეთეს. ბატონი ბიძინა რო გახდა პრემიერ-მინისტრი, მან დახურა მეცხრე არხი. ბატონ, იმიტომ რომ მოქმედ პოლიტიკურ თანამდებობის პირს არ აქვს. არ აქვს საკუთარ ტელევიზიის ქონის უფლება, იმიტომ რომ კანონი არ დაარღვა, კანონსაც პატე. დღეს არ გახლავთ პოლიტიკურ თანამდებობის პირს. თანამეგობრობაში რა შეიძლება მოყვეს ყველაფერ ამას? თავისუფალმა დემოკრატებმა დღეს ხაზგასმის თქვეს რომ არ ღირს საერთაშორისო იმიჯის და თანამეგობრობის ინტერესების გადაყოლება, თუნდაც რუსთავი ორის საკითხი. ეს ამას არის ამოფარებული. ესე იგი აი როგორც თქვენ ხართ, თქვენ ხართ ნახიასტი, თქვენ ხართ ახლა ამ შემთხვევაში, ასე თქვათ, შეცდომაში შეყვანილი მიგაჩნიათ, რომ სააკაშვილის გემოვნებას ჯობია ქიბარხალოსის გემოვნება. ამ პირიქით, ხო, თქვათ, ეს აწვდიან ინფორმაციას, რომ აი სააკაშვილი სარედაქციო პოლიტიკა არ თავისუფლების ხადაგებელი, ხალვაში სარედაქციო პოლიტიკა. ჩვენ ყველა ვნახეთ სააკაშვილის სარედაქციო პოლიტიკა.
და გისახელებ 12 წლიან პერიოდს. არა, მე არ ვამაცლებ ზოგადად ნაციონალური ზრობის დამოკიდებულებას მედიასთან. არა, გეთახმებით, რომ ძალიან არ რაც ხდებოდა წინა ხელისუფლების დროს, ბოლო წლებში განსაკუთრებით მედიას კონტროლის თვალსაზრისით, თუმცა ხელისუფლებას არ მომწონს რაც ახლა ხდება, იგივე რუსთავერთან დაკავშირდეს. არაფერი არ ხდება ისეთი, რაც სამართლის ფარგლებს ცილდება, რაც გადადის ზალადობაში, რაც გადადის ჩვენ რომ მოვეთ ხელისუფლება, ჩვენ გავგზავნოთ ლიცენზიის ვადა, სიხშირის ვადა რუსთავერთან. კი ბატონო. კი ბატონო. არანაირი ზალადობა არ ყოფილა ჟურნალისტს ვერ ნახავთ რომ მანგანა თქვა სამის თაობას. ერთადერთი რაც ხდება, ეს არის საკუთრებითი დავა, რაც მიდის არამატერიალური აქტების მფლობელებს შორის. ხალხი იძახს ჩვენს ქონებას, აგვართვეს და დაობენ ამის თაობას. კარგით, აი ზალადობა ვახსენეთ. დღეს ყოველ შემთხვევაში რაც ჩვენი გადაცემა ეთერში არის, პირველად არ არის ნაციონალური მოძრაობის დეპუტატები, არც საპარლამენტო უმცირესობა, არც ქალაქის საკრებულოს დეპუტაცია, იმიტომ რომ ფიზიკურად იცავენ რუსთავიორს თბილისში არის ყველა. თქვენ ხედავთ რაიმე საფრთხეს, რომ იქ ფიზიკური დაცვა, საჭიროა ზალადობა ახსენეთ. იყო საუბარი გავრცელებული საუბრები, ეს ცნობილი ჩანაწერები, სპეცრაზმის შეყვანის, შესაძლო ზალადობის, მათ შორის ხელისუფლების მხრიდან თქვენ როგორ ხედავთ? ხელისუფლება საუბრობდა, რომ სპეცრაზმი შევიყვანთო? არა, ხელისუფლება არ საუბრობდა. მიუწოდეთ ტელემაყურებს ორი ფო, ვინ საუბრობდა ამაზე? არა, ეს ხელისუფლება არ საუბრობდა, ეს იყო იმ ჩანაწერებში, სადაც მიხელ საკაშვილი და ნიკა გვარამია. რატო ფიქრობთ, რომ ვერიდები რამის თქმას? არა, უბრალოდ ოპოზიციას ჰქონდა განსხვავებული მოსაზრება, რომ შესაძლო იყო რაღაც ძალისმიერი მეთოდები ხელისუფლებას გამოყენებინა. ყველა შეიძლება ესეთი შიშები ჰქონდეს. რატო? რომ გვარამია არის 7 ნოემბრის არქიტექტორი, ეს ყველაფრის წოდნე გვარამია და სააკაშვილი რისი არქიტექტორია, ყველამ კარგად უჩით, ხო? აქედან გამომდინარე, ამათმა ზალადობის გარდა არაფერი არ იციან. მათი ენა არის ზალადობის ენა. ამიტომაც ისინი ფიქრობენ და აზროვნებენ ისე, რაც იციან. ისინი ფიქრობენ, რომ ეს ქონებრივი დავა, რაც მიდის, ხელისუფლების მიერ არის ინსპირებული და ხელისუფლება ზალადობის ზას მიმართავს. რატო უნდა მიმართოს? ხელისუფლების ინტერესი არის ნულოვანი, გითხარით მეთქე. ჩვენ რუსთავიორის მაგათი იყო, მაინც მოუგეთ არჩენები, მაგათიც რომ დაწეს. თუმცა რეიტინგი თქვენი ბატონ ზაქარიაშვილის საგრძნობლად დაეცა. ეს მოსალოდნელი იყო კიდევაც ბევრი ექსპერტის და ხელისუფლების დისმისია ყველთა სოფლიოში მიმდინარეობს დღეს. თქვენ ვერ ნახავთ ობამას რეიტინგი დღეს დაცულია 30%-ზე დაბლა. ობამას რეიტინგი. ასე რომ ეს პროცესი თქვა პოპულარული ხელისუფლების კვატრეიტინგის დაცემას მარშრუტები ხართ ერთ-ერთი ისეთი წარმომადგენელი. უკეთესი მუშაობა შეიძლება და რა თქმა უნდა უკეთესი. განსაკუთრებით ალბათ ეკონომიკური კუთხით. რა თავარია? თავარი მაინც არის რომ საზოგადოებასთან უკეთესი მუშაობა, იმიტომ რომ მე ამ შემთხვევაში საუბრობ იმაზე რომ მთელი რიგი წარმატებები ვერ არის სათანადო წარმოჩინებული. აქედან გამომდინარე უკეთესი მუშაობა შეიძლება და მათ შორის ამ იმართულებდა. რა თქმა უნდა შეიძლება ზოგიერთი ისიც რომ უმრავლესობის ბევრი წევრი ძალიან ხშირად ამბობს უარს, მე ვფიქრობ ესე ძალიან წამგებიანია მათთვის, ვინც არ თუნდაც ქუთაისის მაყურებელთან ასე რომ ვთქვა გაურბის კითხვებს, პასუხებს, პასუხებს გაცემას. ძალიან ბევრს თქვენს უმრავლესობის წევრებს. კარგი, და ფედერიკა მოგერინის ვიზიტი ბატონ ზაქარია. აი 2016 წლის მოვლენი ხაზგასმით აღნიშნა. საარჩევნო წელი მოდის და განსაკუთრებით სენსიტიურია მოვლენები. ძალიან ფრთხილად ერთგვარი მიმართვაც გაკეთა ხელისუფლების, რომ ძალიან სიფრთხილეა საჭირო ამ პერიოდში. როგორ ფიქრობთ აი თქვენ, როგორ აფასებთ ზოგადად მის გამოსვლას და ეს რის იყო თუ არა მინიშნება იგივე მედია სივრცესთან დაკავშირებით, განსაკუთრებით მოითხოვა მან ინფორმაცია რუსთავიორსთან დაკავშირებით მიმდინარე მოვლენების. ჩვეულებრივია ეს ამბავი, საერთოდ ყველა დაინტერესებულია რა თქმა უნდა იმით, რომ პროცესები წარიმართოს სამართლებრივად და დემოკრატიულად. დღეს ევროკავშირის ელჩმა პირდაპირ გააკეთა განცხადება, რომ საქართველოს ვიზა ლიბერალიზაციის გეგმა დაკავშირებული არ არის რუსთავიორის საქმეს. ანუ როცა ცდილობდნენ რა თქვა, ამ კონტექსში გადაეტანა და დაეშანტაჟებიათ ქართული საზოგადოება, რომ აი ქუთაისელო, რომელიც საბერძნეთში ხარ, ან ისრაელში ხარ, ან თელავივში ხარ, ან ვაშინგტონში ხარ, ქართული ოცნების ხელისუფლება არ იღწვის შენთვის, ან ვიზა ლიბერალიზაცია შეიძლება რუსთავიორის გამო გაგიუქმონ ეს თემა, ან არ მოგანენჭო, ხო? პირდაპირ თქვიეს მათმა ელჩმა, რომ ეს არანაირი კავშირი შეერ არის, ეს დაკავშირებული არ არის საკითხი. თუმცა შესაძლოა მაინც ალბათ მინუსები დაიწერება იგივე თუ კი ვერ ახერხებს თავრობა. ხო, თუ თქვენ უფრო მეტი ინფორმაციას ფლობთ ვიდრე ევროკავშირის ელჩი საქართველოს. არა, გეკითხვის გისმენთ. მაშინ სიამოვნებით მოგისმენთ რა თქმა უნდა. კითხვის გისმენთ, ხომ არ დაიწერება მაინც მინუსები იგივე რუსთავიორ საქმესთან დაკავშირებით, თუ კი თქვენც ამბობთ, რომ ვერ მოხერხდა სწორად ინფორმირებულება. ელზა, ანუ ნახეთ რა არის. იგივე ამერიკის ალშო. თქვენი ბრალი არ არის, თქვენი ბრალი არ არის, იმიტომ რომ ჩვენი საზოგადოება რაღაცის კიდე მაბრალებს ზაქროგის. თქვენი ბრალი არ არის, არ გაბრალებ ამ შემთხვევაში, ჩვენი საზოგადოების სამართლებრივი კულტურა არ არის მაღალი. აჰა. და როცა სასამართლოში ხედავენ რომ დავა მიდის, გონიათ რომ პარლამენტი ამას ჩართულია მთავრობა. ეს ხელისუფლება ხო სამი განშტოებისაგან შედგება.
შესაბამისად სასამართლო თვითონ აგებს პასუხს მიღებული გაწყვეტების ისტორიულობაზე, მთავრობა თვითონ აგებს პასუხს მიღებული გაწყვეტების ეფექტურობაზე, პარლამენტი თვითონ აგებს პასუხს მიღებული კანონების სამართლიანობის და ეფექტურობაზე. ეს სამი დამოუკიდებელი შტოა. კი ბატონო. ეს დამოუკიდებელი შტოებია. როცა ამბობ ხელისუფლებაზე მივიღებ ჩვენი ჩვენს გისვამ შეკითხვას, რომელზე? სასამართლოზე, მთავრობაზე თუ პარლამენტზე? იმიტომ რომ ეს მიდგომა არის ნაციონალური მოძრაობის მიდგომა, როცა უნდა თუ ჩაგვითრიონ ამ სასამართლო განხილვის პროცესში და გვაქციონ მხართ, აი გივით არ გამაძე რო ყავდეთ მაგაც და ეხლა წავ დეპუტატი, მინისტრიც რო იყო, დეპუტატიც რო იყო, გენერალიც რო იყო, ჟურნალისტიც რო იყო, ბიზნესმენიც რო იყო და ყველაფერი რო იყო. გვარამეზე. აი იგივე საერთაშორისო თანამეგობრობა ხელისუფლებას მიმართავს ბატონო ზაქრო, იცი თქვენ რა თქმა უნდა გაცილებით მეტი ინფორმაციაც გექნებათ, სადაც ამბობს ხაზგასმით და ითხოვს ხელისუფლების გარემო უნდა შექმნას ისეთი გარემო, სადაც იქნება იმიტომ რომ სპიკერმა მოსამართლემ, ანუ სასამართლოს ნაწილში ვიტყვი ახლა ამ ჩვენს პატარა სამდურობს, სპიკერ მოსამართლე ამაში იღებს ჯამაგის თბილისის საქალაქო სასამართლოში, რომ განუმარტოს საზოგადოებას სამართლებრივი თვალსაზრისით რა შემთხვევაში მიიჩნევა ბიოლოგიური დედა ოჯახის წევრი. იმ უნდა განმარტოს, იმიტომ რომ საზოგადოებას დარჩა შტაბერტილება, რომ არაადეკვატური იყო მოსამართლე უთმელიძის განცხადება, როცა ბიოლოგიურ დედაზე თქვა, რომ ის ჩემი ოჯახის წევრი არ არის. ამ დროს სამართალი გადაწყვეტილების მიღება ღამე მოხდა რაღაცის განმარტებებით. ამ დროს სამართალი განასხვავებს ოჯახის წევრის სტატუსს რეგისტრაციის მონაცემის მიხედვით და არა ბიოლოგიური ან არაბიოლოგიური ნიშნით, იმიტომ რომ შვილი შეიძლება იყოს ბიოლოგიური დედაშვილის და ნაშვილები შეიძლება იყოს, არა? მაგრამ ეს არ განუმარტეს საზოგადოებას, ეს დაიხვიეს ხელზე და მოახდინეს ამ სამართლებრივი ინსტიტუტის დისკრედიტაცია. ღამის საათები, 17 საათი, როგორ არის ღამის საათი? განმარტება არ მოხდა თავის დროზე, აკაცი. ხო, მაგაშია საქმე, რომ ესე იგი პარლამენტმა უნდა გააკეთოს განმარტება, დეპუტატებმა უნდა გავაკეთოთ განმარტება სასამართლო გაწყვეტილებაზე, სპიკერმა მოსამართლე უნდა გააკეთოს ეს განმარტება. ამ თავრობა უნდა გააკეთოს პირიქით ეს გარემოებები, რომ თავრობა არაკეთებს ამაზე განმარტებას და პარლამენტი მიუთითებს იმას, რომ ეს ხელისუფლება ჩართული არ არის. თუ გირგვლიანი საქმეზე გახსოვთ, როგორ შეხმატკივლებული მოქმედებდნენ თავრობაც, პარლამენტი, პარლამენტმა მუხლი შეამცირა. თავრობამ ლიბერალურ ციხეში განათავსა, პრეზიდენტმა შეიწყალა. ანუ ხელისუფლების ყველა განცხადება, მაშინ პრეზიდენტი აღმასრულებელ ხელისუფლებას წარმოადგენდა და ხელისუფლების სამი განცხადება ევროპის სასამართლოს ჰარმონიულად მოქმედებდა. აკრამ თავრობამ გააკეთოს განცხადება თუ პარლამენტმა სპიკერი მოსამართლის გასაკეთებელია და ნინო გვენტაძის შენიშვნა იყო სწორი. მაგრამ ალბათ საგარეო ფთაც ყურადღება მისაქცევა, მაგრამ საგარეო საქმეთა სამინისტრო იმ შემთხვევაში წარმოშობა რეაგირების უფლება თუ თქვენ პარლამენტში მიღებული პროცესზე პარლამენტი გააკეთა განცხადება. სასამართლოში განთავისუფლებაზე სასამართლომ გააკეთა განცხადება, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროს ზაუფლება აქვს, რომ შეაფასოს მოსამართლის გაწყვეტილების სიწორე უსწორობა, რა უფლება აქვს? ინტერაქტიული შედეგები ნახოთ ამ დროისთვის. მაყურებლის 62% თვლის, რომ უნდა დატოვოს პრეზიდენტმა ავლაბრის რეზიდენცია, გეთახმება თუ მეტესობა მაყურებლის ბატონო ზაქარია, 38% თვლის, რომ არა. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი რა რატოა საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი? ანუ ეს ჩვენ ახლა უნაკლოები და უშესთომები არა ვართ თელზე, მაგრამ რაც ქართული ოცნების მთავრობამ გააკეთა, ჯერ კიდევ მაშინ ბატონო მიზნა იყო თქვა, რომ მოდი თქვა უარი წყნეთის და სამთავრობო აგარაკებს. და არც ერთი ministri მოყოლებული 12 წლიდან არც ერთ აგარაკით არ უსარგებლია. გახსოვთ წინა ministrები როგორი იყო? პრემიები იყო ცოტა. ხო, ემოციალური თემაა. პრემიები ჩვენ თუ ვილაპარაკე უკვე წამგებია. არა, მესმის, ვიცი. საკუთარი რეზიდენციები საკეთე. 7 რეზიდენცია არსებობდა და აღარ არსებობს არც ერთი რეზიდენცია. მათ შორის პრეზიდენტის იყო იქიდან 5 თუ 6 გათვალისწინებული. არ არსებობს. სამსახურებრო ავტომობილებზე პარლამენტში პირდაპირ ჩავდეთ ჩვენს წესი, რომ პარლამენტის თანამდებობის პირები, ეს არის 15 კომიტეტის თავმჯდომარე, 5 ვიცე-სპიკერი და სპიკერი, ანუ ეს 20 თუ 22 კაცი, ვალდებული არიან საერთაშორისო კონფერენციის თუ დათვლილ თამამეთი მანქანები. და ოლიმპიადაზე წაიყვანეს და ერთვე ოლიმპიადა წარმოადგენს არგულიდან მანქანებით. ეხლა იბია ევროპის ეკონომიკის განვითარების ბანკის კონფერენციაზე ეს ორგანიზაცია სარგებლობდა, ანუ ექსკლუზიური ფლებით კი არ სარგებლობდა, სახში ეყენათ, რა ქვია, ლამის სადარბაზოდან გაჩერებული. არამედ თუ ჭირდება სხვა ღონისძიებებს ითავსებს ეს სამსახურებრივი მანქანა. ერთადერთი სამდურავი რაც გვეკუთვნის და რის საწინააღმდეგოს მე გამოდივარ, ის ეს არის პრემიები. და სხვა სამდურავი ამ თქვა კუთხე თავრობას არ ეკუთვნის. ღარიბაშვილმა ახალი რეზიდენცია აიშენა? თუმცა ღარიბაშვილის გადამეტებულ ხარჯებზეც იყო საუბარი. არა, ახალი რეზიდენცია აიშენა?
ერთადერთი ოთახი გარემოტა ღარიბაშვილმა, რაც პრემიერია, ერთადერთი ოთახი, ეს არის, სადაც შეხვედრებს ატარებს ბოლო პერიოდში. კარგით, და უნდა დავამთავროთ, ამიტომ მინდა აი ცინიზმის მაღალი დონე ასე შეაფასა, ისე მინდა ამ თავარ თემას დაუბრუნდეთ. ბიძინა ივანიშვილმა თქვა, როგორ თვლით, როგორ ფიქრობთ, აი თქვენი პიროვნული მასაზრება მაინტერესებს ამ შემთხვევაში, ცინიზმი ცინიკურად უყუროს პრეზიდენტი ამ ყველაფერს თუ? არ ვიცი, მე ახლა თქვათ რა, რითი ხელმძღვანელობდა და მეორეც არ ვარ ვალდებულიო ყველა შეფასება ერთ-ერთში გავიზიარო. მე ვარ თავისუფალი ქვეყნის თავისუფალი პარლამენტის წარმომადგენელი. ასე რომ ამ პიროვნებას აქვს უფლება, რომ იყოს მათ შორის ამ მოთხოვნის ქვეშ საქართველოს მოქალაქე. ბიძნა ივანიშვილი არის საქართველოს მოქალაქე და მას აქვს ეს მოთხოვნა, რომ ამბობს, რომ მეუბნებოდი, რატომ შეიცვალე პოზიცია, რომ დაგვახარჯე ქართველი ხალხის ამდენი ფული, რა უყოთ ახლა ამ ფულს? თუმცა ბევრი დანაპირები ვერც ბიძნა ივანიშვილი შეიძლება გამართოთ კონკრეტულად, კონკრეტულად შეიძლება გითხრათ. მათ შორის იგივე საწარმოები, უფასო ფული, დაბალი ტარიფების დაწევა, უფასო ფული, ნუ ესე იგი თქვენ ისევ ნაციონალური მოძრაობების მეშჩებს ხვეყნებს ახლა. არა, რატო? უფასო ფული. უბრალოდ მახსოვს დაპირებით. სხვა რაღაცა, უფასო ფული სხვა რაღაცა. კარგით, ტარიფების დაწევა. იცით დღეს რამდენია, თქვა, აწარმოებს საქართველოში ან დანერგე მომავალის პროგრამები დაფინანსებული პროცენტი? ძალიან ბევრია თქვენ ამას. რამდენია, იცით? რატო მოსახლეობა 2% იხდის მარტო მოსარგებლე პირი, 2%. 2%. Are თუ არ ეს იაფი ფული? კარგით, ბოლო კითხვაც უნდა დავასრულო და რუსთავიორის თემა, ანუ ისე მინდა ამ თავარ თემას დაუბრუნდეთ. თქვენ რა შეხედავთ გამოსავალს კონკრეტულად თქვენ? აი რა შეიძლება? არ იქნება სწორი ელზა. არ იქნება ელზა სწორი, რომ მე მივცემ მითითებები, მე არც ხარე ვარ, არც ქიბარ ხალვაშის ადვოკატთა ჯგუფის ხელმძღვანელი გახლავართ, რომ მითითები მივცე. როგორც იურისტა, როგორც თქვათ ამ საქმის მწოდნეს, შემიძლია თქვა, რომ შეცდომა იყო ჩემი აზრით მათი ჯგუფის მხრიდან დაშვებული, სულთა იურიდიული თუ ასა ის, როცა თქვათ დააყენეს მოთხოვნა დროებითი მართველების დანიშნვის თაობაზე. ეს შეცდომა მგონი, იმიტომ რომ მეორე დღეს თვითონ ამ დროებით მართულად თქოს, რომ არა, ჩვენ მართვის უფლებას არ გამოვიყენებთ. თუ არ გინდა ამ უფლების გამოყენება, მაშინ რატომ აყენებ ამ უფლებას? ეს არის ჩემს აზრით ტაქტიკური შეცდომა, ტაქტიკური შეცდომა. მაგრამ ვიმეორებ, ხარები განსაზღვრავენ თავის დაცვის პოლიტიკას, ხარების გადასაწყვეტის და არა პარლამენტის ამ თავრობის. კარგი, თავი თუნდაც მაგათაც კვირეკაშვილმა დღეს თქვა ასეთი ისეც, რომ შეიძლება რაიმე ტიპი შეთანხმება იქნას მიღწეული, ანუ თქვენ მაინც არ გსურთ, რომ თქვენი მოსაზრება გამოხატოთ მესმის მე. ძალიან დიდი მადლობა, უნდა დავასრულოთ სამწუხაროდ პირველი ბლოკი, ინტერაქტიული შედეგები ნახოთ პირველი ბლოკის ბოლოსთვის. მაყურებლის 62%, ანუ ცვლილია, თვლის, რომ უნდა დატოვოს პრეზიდენტმა აულაბრის რეზიდენცია, 38% თვლის, რომ არა. ბატონი ზაქარია ქუცნაშვილი საპარლამენტო უმრავლესობის წევრი გახლავთ გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი, მადლობთ კიდევ ერთხელ, რომ მოგზანდით. გადაცემის მეორე ბლოკის სტუმრები, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, ევროპა ჩვენი სახლის ერთ-ერთი დამფუძნებელი თორნიკე ბარათაშვილი და კლუბ თაობათა დიალოგის თავმჯდომარე ნუგზა კოხრეიძე. დიდი მადლობა, რომ მოგზანდით. ბატონ თორნიკე, თქვენ მოისმინეთ, ჩვენი პირველი ბლოკი საპარლამენტო უმრავლესობის წევრი იყო, ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი, და მთავარი კითხვა დღევანდელი გადაცემის და ინტერაქტივის, უნდა დატოვოს თუ არა პრეზიდენტმა აულაბრის რეზიდენცია. მაყურებლის 66%, ვინც ახლა გვიყურებს, თვლის, რომ უნდა დატოვოს, 34% თვლის, რომ არა. ბატონმა ზაქარიამაც ხაზგასმით აღნიშნა, რომ პრინციპში არ არის სასურველი არც ერთი მხარის გაჯერდება, მაგრამ მაინც თვლის, რომ უნდა დატოვოს. თქვენ როგორ ფიქრობთ? პრინციპში ძალიან სამწუხარო რეალობის წინაშე ვარ ჩვენ დღეს საქართველოში. მე მინდა გითხრათ მაყურებელს, მინდა უთხრა ინფორმაციის შესახებ, რომ ქართველებს უნიკალურობა ზოგადად რაღაცებში გამოგვდის, მაგრამ ამ კუთხითაც უნიკალური ქვეყანა ვართ. როცა გულისხმობ იმას, რომ ჩვენაირი ეკონომიკური შესაძლებლობის, დაბალი შესაძლებლობის გონა ქვეყანას არ შეიძლება ქონდეს ზოგადად ორი პრეზიდენტის რეზიდენცია, ისე როგორც არ შეიძლება ქონდეს ორი პარლამენტი. ამ კუთხით ქვეყანაში სიტუაცია ცოტა კომიკურია, იმიტომ რომ კონსტიტუციის მიხედვით და ამაზე შეიძლება ჩვენ სხვა გადაცემებშიც ვისაუბროთ, პარლამენტი სამდინებარეობა განსაზღვრულია ქალაქი ქუთაისით. სინამდვილეში ხდება ისე, რომ პარლამენტი განაწილებულია ქვეყნის ორ ქალაქში, ორ სხვადასხვა შენობაში, ხარჯება ორჯერ მეტი რესურსი, ვიდრე ეს აუცილებელია. იგივე სიტუაციის პირობის შექმნა იყო გადაწყვეტილი ქართული ოცნების მხრიდან, როდესაც მათ დაიწყეს ათონელის ქუჩაზე ახალი რეზიდენციის მშენებლობა. შეგნებულად მოხდა თქვენ ამას გულის? მე არ ვამბობ ამას, რომ შეგნებულად მოხდა. პრინციპში ყველაფერი ძველი ხელისუფლების გაკეთებულის, ესე იგი, უნდა ამ ხელისუფლებას, რომ
ამ კუთხით უდგება საკითხს, რომ ყველაფერი კარგი, რაც საზოგადოების მხრიდან აღქმადი არის, ასე იქნას მიჩმალული, რაც არის ძველი ხელისუფლების დროს გაკეთებული. ჩვენ არ შეიძლება ვისაუბროთ სასახლეზე, როგორც რაღაც დიდ მიღწევაზე, რამოთ ეს არის ჩვეულებრივი არქიტექტურული ნაგებობა, რომელშიც არის დიდი რესურსი დახარჯული, ხო? და ზემოდან კიდე 28 მილიონის დახარჯვა, რამდენადაც ჩემთვის ცნობილი ამ რაოდენობით ფინანსური რესურსი არის გამოყოფილი ათონელის ქუჩის 26 მილიონი 26 თუნდაც არ არის პატარა თანხა გამეთანხმებით ალბათ დამატებით რეაბილიტაციისათვის როდესაც საჭიროება არ არსებობს როდესაც პრეზიდენტი მუშაობს მისი ბრძანებულებით განსაზრულ ადგილზე და ეს არის იერარქიულად ყველაზე მაღალ საფეხურზე მდგომი ნორმატიული აქტი რომელიც მიღებული ამ საკითხთან დაკავშირებით რამოთუ პრეზიდენტის ნორმატიული აქტი ბრძანებულება მაღალ საფეხურზე დგას ვიდრე მთავრობის თუმცა იქ არ არის მითითებული ადგილმდებარეობა რაც და შეუძლია სამართლებრივად დიახ თუმცა განსაზღვრულია პრეზიდენტის რეზიდენცია კონკრეტული ადგილით სადაც წინა პრეზიდენტიც მუშაობდა და ეს არ იყო კონკრეტულად ერთი პიროვნების რაღაც სუბიექტი და გეთახმებით პრეზიდენტის სასახლე. ხო, ძალიან ბევრი პრეზიდენტები იქნება. გაიგებებული. დიდი ალბათობით საქართველოსში თუ კი დემოკრატია როგორმე ჩავსვით ჩვენ ფარგლებში. ახლა რა გვაქვს დემოკრატია? დემოკრატიას დღეს საკმაოდ დიდი პრობლემები აქვს, ჩვენ ამაზე შეიძლება ვისაუბროთ. ეს ერთ-ერთი პრობლემა არის, რა თქმა უნდა, ამ მსგავს საკითხებზე დავა, როდესაც ქვეყანაში დგას გაცილებით უფრო მაღალი ხარისხის პრობლემები სოციალური, ეკონომიკური. კი ბატონო, და მოგვიანებით აი ამ უფრო ესეთ თქვენთვის უფრო მნიშვნელოვან პრობლემებზე. ბატონო, გზა თქვენ როგორ ფიქრობთ? მე ზოგადად არ ვიცი რატომ არის ეს ნომერ პირველი თემა საერთოდ, იმიტომ რა მნიშვნელობა აქვს ამ თემის განხილვა ზოგადად. რაღაცნაირად პრობლემების პრიორიტეტიზაცია უნდა ხდებოდეს. მე არ ვფიქრობ, რომ თანამედროვე საქართველოში დღეს არის პრიორიტეტული პრობლემა, პრეზიდენტი იქნება იმ რეზიდენციაში, სადაც ახლა არის, თუ იქნება სხვაგან. მე ვიტყოდი ასეთნაირად, რომ შეგვიძლია საპარლამენტო უმრავლესობაში პარლამენტის სესიაზეც გაკეთდა კომენტარები, მათ შორის გუშინ ყოფილი პრემიერ-მინისტრის საკმაოდ რადიკალური ჩემი აზრით განცხადება, ეს მაინც ასე იქნება. იცით რა, მე ვფიქრობ, რომ ყოფილი პრემიერ-მინისტრს აქვს უფლება უთხრა საყვედური მის ყოფილ თანაგუნდელს, რომელმაც უთხრა, რომ ჩემი მოსაზრებით ეს არ უნდა იყოს საპრეზიდენტის რეზიდენცია. ეს არის სხვა უფლება, მაგრამ როცა ამბობს, რომ ეს ასე იქნება, მე ვფიქრობ არა მარტო მე რომ ეს არის რადიკალური განცხადება. რა მექანიზმი ბატონი პრეზიდენტი ამბობს რომ არ გამოვა სასახლიდან? რა შეიძლება მოხდეს ამ შემთხვევაში? არაფერი არ უნდა მოხდეს, რადგან პრეზიდენტი ამბობს რომ ის არ გამოვა. ესე იგი სანამდე ბატონი გიორგი მარგველაშვილი იქნება პრეზიდენტი, ის დარჩება ამ რეზიდენციაში. თუმცა ყველა პოლიტიკურ პარტიას, მათ შორის კოალიცია ქართულ უცნებას შეუძლია ასე ვთქვათ, დაუჭიროს ხარი იმ კანდიდატს მომდევნო საპრეზიდენტო არჩევნებზე, რომელიც შეასრულებს იმ დანაპირებს, რომელსაც გასცემს არჩევნების დროს და რო დამთავრდება არჩევნები, მე არ გადაიფიქრებს იქიდან გამოსვლას. ანუ აი ეს რატომ არ უნდა იყოს თქვა თავლაბარში რეზიდენცია პრეზიდენტის, როცა ყველა ამბობს, ვინც იქ იყო და ზოგადად ექსპერტებიც მიიჩნევა, რომ ეს არის საკმაოდ კარგი შენობა და საკმაოდ ისეთი მოსახერხებელი პრეზიდენტისთვის პროტოკოლური შეხვედრებისთვის გამართლებული. თქვენც ასე თვლით? მე ზოგადად ვთვლი, რომ ჩვენთვის ასეთი ტიპის რეზიდენცია არის ფუფუნების საგანი. მეორე სხვა ასეთი პოზიცია. თუმცა დანახარჯებში არ არის დიდი სხვაობა, ბატონო გზა, რამაზეც არის საუბარი? საკმაოდ მიზერულს რომელ დანახარჯებს შორის? აი, კომუნალური გადასახადები, ხარჯი, ბიუჯეტი და რაც არა, აქ საუბარია, რომ ოდესაც ათონელის ზე არსებული რეზიდენცია, თქვა 28 მილიონი დაჭდა. არავინ მარიცის რამდენი დაჭდა თვითონ ის საპრეზიდენტო რეზიდენცია. არსებობს მონაცემები, ყოველ შემთხვევაში ეჭვები არსებობდა, რომ 700 მილიონი ლარი დაჭდა ამ რეზიდენციის აშენება. იმ დროს, იმ მომენტში 700 მილიონი ლარის დახარჯვა პრეზიდენტისთვის ამ რეზიდენციაში არ იყო სწორი გადაწყვეტილება. როგორც არც ის არ არის სწორი გადაწყვეტილება, რომ 28 მილიონი დავხარჯოთ, ან 26 მილიონი დავხარჯოთ, ვთქვათ, იმ რეზიდენციაში, სადაც გვინდა პრეზიდენტი გადავიდეს, ვინაიდან უკვე არსებობს რეზიდენცია. მე ზოგადად მიმაჩნია, რომ ეს კიდევ ერთხელ ამტკიცებს იმას, რომ ჩვენი პოლიტიკოსები არ არიან პასუხისმგებლიანი პოლიტიკოსები, განსაკუთრებით თავიანთ დაპირებებში და მერე მის აღსრულებაში. და ზოგადად არამიზნობრივად ხარჯავენ საქართველოს ბიუჯეტს. იმიტომ რომ თუ ჩვენ ქვეყანას ეს ხარჯი არ ჭირდება, ჩვენ ეს ხარჯები არ უნდა გავიღოთ. გავიგეთ ხომ? ანუ თუ არ არის საჭირო ამდენი რეზიდენცია,
თუ ჩვენ გვეხარჯება ბევრი ფული, არ უდავაშენ. კარგი, და კარგი რეზიდენციისა, თქვენ თქვით, რომ დაპირებების არ შეცვლება. აი, პირველი ბლოკი სტუმარი ბატონი ზაქარია შემომედავა პირადად, აი, ეთერში საუბრისას, რომ ბევრი დაპირება შესრულდა. თქვენ როგორ ფიქრობთ, რადგან ახსენეთ ეს დაპირებები? ესე იგი, თუ ისინი ამბობენ, რომ ბევრი დაპირება შესრულდა, ეს ვიღაცა უნდა თქვას, ბევრი დაპირება არ შესრულდა. სინამდვილეში სიმართლე არის სადღაც შუაში. რაღაცა შესრულდა, მაგრამ რაღაცა არ შესრულდა. ზოგადად თავრობებს ახასიათებს, ნუ ყველა პოლიტიკურ პარტიას, როდესაც წინა საარჩევნო დაპირებების დროს გასცემენ ისეთ დაპირებებს, რომელიც ეხება ინსტიტუციონალურ დაპირებებს, მაგალითად, თავისუფლებას, სამართლიანობას, მედიას, როგორც წესი ამას ვერ უზრუნველყოფენ, მაგრამ ასრულებენ ტექნიკურ დაპირებებს. მაგალითად, რაღაცის გაზდას, ან რაღაცის უზრუნველყოფას, ან გზების დაგებას, ან ინფრასტრუქტურის, ანუ ის რისის შესრულება ვიზუალურად ჩანს, იმიტომ რომ აწყობთ არჩევნებში გამოყენების და რაც, მაგრამ ფაქტია, რომ ბოლო 25 წელია საქართველოს მოსახლეობა საკუთარ ჯიბეზე ამ წარმატებებს ვერ გრძნობს. ამიტომ ჩვენთვის ამოსავალი წელი და საზომი ერთეული მოქალაქისთვის არის რამდენად იგრძნობს მის ჯიბეზე ის ქვეყნაში არსებულ წარმატებას. ლილება, რაც ბოლო პერიოდში ხშირად მხვდება ყურში 29 წელი, მაგერ 25 წელი. რაც დამკვიდრდა უკვე. ბატონ თორნიკე, თქვენ ამბობთ, რომ დემოკრატიას აქვს პრობლემები. რას გულისხმობთ, რა კუთხით? განვაცხო კონკრეტულად პრეზიდენტის რეზიდენციის თემას, რომ დიახ, თემა რომ გავაგრძელოთ. პირველ რიგში პრეზიდენტის როგორც ინსტიტუტის, საქართველოს პრეზიდენტის ინსტიტუტის ლეგიტიმაციის პრობლემა დღეს რეალურად დგას საქართველოში და ამას ხელს უწყობს პირველ რიგში საქართველოს ყოფილი პრემიერები ზინა ივანიშვილი, რომელსაც აღმოჩნდა, რომ უდიდესი გავლენა აქვს პოლიტიკურ პროცესზე, ყოველდღიურზე საქართველოში და ეს თქვენმა წინა სტუმარმაც, წინა ბლოკის სტუმარმა, უმრავლესობის ერთ-ერთმა წევრმა, ლიდერმა, ასე შეიძლება ითქვას, ხუცნაშვილმაც დაადასტურა. მან თქვა, რომ საქართველოს ერთ-ერთი მოქალაქეა ბატონი ბიძინა ივანიშვილი და მას შეიძლება ჰქონდეს საკუთარი აზრი. მე როგორც საქართველოს ერთ-ერთ მოქალაქეს, რა თქმა უნდა, მაქვს ქვეყნის განვითარებასთან დაკავშირებით ჩემი აზრი სხვადასხვა სფეროებში, მაგრამ სამწუხაროდ ეს აზრი ჩემი ვერ რჩება. ამას განვითარება რიგ შემთხვევებში და უმრავლეს შემთხვევებში არ აქვს და საქმე იმაშია, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილის ყველა აზრს უკლებლივ, რომელიც მას გააჩნია, ამ აზრებს განვითარება აქვს და ამ განვითარების სუბიექტები კონკრეტულად არიან. ანუ თქვენ თვლით, რომ აქვს გავლენა? რა თქმა უნდა, აქვს და ადამიანები, რომლებიც არიან პარლამენტში, ისინი განახორციელებენ ყველა წინადადებას, რომელიც ამოდის ბატონი ბიძინა ივანიშვილის ბაგეთიდან. ეს ჩვენ შეგვიძლია ქრონოლოგიურად გადავამოწმოთ, თქვენ შეგიძლია დამისახელოთ ერთი გადაწყვეტილება მაინც, რომელიც ბიძინა ივანიშვილს უნდოდა რომ მიეღო და ეს არ მიიღო დღევანდელმა ხელისუფლებამ. ანუ ბიძინა ივანიშვილს უნდა პრინციპში არც ფარავს, რომ დატოვოს პრეზიდენტმა რეზიდენცია, თქვენ ამას ამბობთ? ბიძინა ივანიშვილმა დღეს გუშინ გააკეთა კომენტარი ამასთან დაკავშირებით, არა მარტო უნდა რომ დატოვოს პრეზიდენტმა რეზიდენცია, არამედ მან დაპირება გასცა, ნუ ხა ბიძინა ივანიშვილის დაპირებები ერთი თემაა, მაგრამ მან დაპირება გასცა, რომ ეს აუცილებლად ასე იქნება. ეს არ დიდი პრობლემა, ინსტიტუციონალური კრიზისი არის. ეს ყველა მესიჯი ამას ამბობთ? ეს რა თქმა უნდა მესიჯი იყო უფრო საზოგადოებისთვის, ალბათ ბატონი ბიძინა ივანიშვილი თავის გუნდში, რომელსაც ის რა თქმა უნდა მართავს, ამაზე ორი აზრი არ არსებობს, მესიჯებს ალბათ უფრო სხვა ფორმით იძლევა, მაგრამ ეს იყო საზოგადოების მიმართ მესიჯი, რომ ეს ასე გაკეთდება და ჩვენ უნდა შევეგუოთ ამას, რომ საქართველოს შეიძლება იყოს პრეზიდენტი, რომელიც ხალხის მიერ არის არჩეული, მისი ლეგიტიმაციის საკითხი არ უნდა იდგეს, მაგრამ სამწუხაროდ არის ადამიანი ასევე ქვეყანაში, რომელიც ყველა ფერზე და ყველაზე მაღლა დგას და ეს გახლავთ ბატონი ბიძინა ივანიშვილი. ეს არის პრობლემა, რაც ბატონმა ზაქარიამ თქვა, რომ კი, რა თქმა უნდა, ყველა მოქალაქეს აქვს თავისი პოზიცია, მაგრამ ერთი ადამიანის პოზიცია არ უნდა აღემატებოდეს ყველა ადამიანის პოზიციას, რაც მან დაადასტურა. როგორ ამართლებს კონკრეტულად ბატონ ზაქარიას არ გულისხმობ ამ შემთხვევაში, თუმცა მართველი გუნდის უმეტესობა ამართლებს კიდეც ივანიშვილის გავლენას მართულ ხელისუფლებაზე, სწორედ იმ ის გამო, რომ 9 წლიანი მართველობა იცით ქვემოთ, როგორც იქნა შეძლდა ამარცხა ნაციონალები. ანუ ერთგვარად ლეგიტიმაციას აძლევს. რაღაცა შეიძლება ადამიანს მიღწევათ ეთვლებოდეს მოკლედროის მანძილზე, რაც შეიძლება არ იყოს ძელვადიან პერსპექტივაში ასევე მიღწევათ არჩენილი,
ამას მომავალ შეაფასებს. ჩვენ სხვა რამე გუგზე გვაქვს საუბარი, როდესაც საუბარია დემოკრატიის პრობლემებზე. კარგი, და კიდე რა კუთხით ხედავთ? აი დემო გარდა ამისა, იგივე რუსთაველის თემა, ასევე ერთ-ერთი მთავარი თემა ბოლო პერიოდში სამწუხაროდ მე კიდე ერთხელ ვამბობ, რომ მე ძალიან არ მომწონს ნებისმიერ მედია საშუალებათ არ აქვს მშობლო რუსთაველი იქნება მსგავსი ფორმით განვითარება, პირადად მე ძალიან არ მომწონს. თქვენ როგორ აფასებთ ამ ყველაფერს? ესეც დემოკრატიის ერთ-ერთი დემოკრატიის პრობლემებზე რო გავაგრძელოთ საუბარი, აუცილებლად აღსანიშნავია აქ ერთი რამ. მთელი მსოფლიო, მე გულისხმობ პროგრესულ ნაწილზე მსოფლიოს და არა იმაზე, სადაც ჩვენ არ ვილტვით, რომელ მიმართულებითაც დღევანდელ ხელისუფლებას მკვეთრ მესიჯებს უგზავნის, მე გულისხმობ ევროკავშირს, სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებს, ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტს, რომლის მესიჯები ფიქრობ, რომ გასათვალისწინებელია, თუკი ჩვენ დასავლეთის მიმართულებით. ამერიკის საგარეო უწყებაც მკვეთრად. კი ბატონო. თუკი დასავლეთის მიმართულებით. ჩვენ ინფორმირებას დააბრალა ბატონ მაზაქარი. ბატონ მაზაქარი შეიძლება უბრალოდ არ იცის, იმიტომ რომ ძალიან დინამიურად ვითარდება რუსთაველის ირგვლივ მოვლენები და განცხადებას მოსდევს და ალბათ შეიძლება არასასურველიც არის უმრავლესობის მხრიდან ყველა განცხადებას გაეცნოს, რამე თუ არ არის მაინდამაინც სახარბიელო მათთვის ეს მდგომარეობა, რაც არის შექმნილი რუსთავი ორის ირგვლივ. მე შემიძლია პირდაპირ თქვა, რომ თუკი რუსთავი ორის ირგვლივ პრობლემები საერთოდ არ არსებობს, ბატონი ზაქარია ნახევარი საათის მანძილზე თავის მართლების პოზიციაში არ იქნებოდა, ისეთი ქონდა შეთვალეს, რომ რა თქმა უნდა იყო, კი ბატონო, იმიტომ რომ ნახევარი საათის მანძილზე ის იცავდა პოზიციას, რომ რუსთავი ორი უნდა დაუბრუნდეს ეგრეთ წოდებულ კანონიერ მართველს, მაგრამ ამის ერთადერთი არგუმენტი ჰქონდა მას ბოდიში საზოგადოებასთან და ეს უნდა გავიმეორო, რომ ერთადერთი არგუმენტი ყოფილა, რომ რუსთავი ორის დღევანდელი დირექტორი გახლავთ უზრდელი, ეს იყო მის ერთადერთი არგუმენტი და რომ ის ხელისუფლებისგან და ყოფილი პრეზიდენტისგან მართული ტელევიზია და რომ მაგაზე მინდოდა საუბარი, რომ სახელმწიფო ბოდიში თანამდებობის პირი არ უნდა მართავდეს ტელევიზიას, ბატონი ზაქარია გახლავთ იურისტი და ის ვერ დაასახელებს ვერც ერთ დოკუმენტს, სადაც წერია, რომ რომელიმე თანამდებობის პირი მართავს დღეს რუსთავი ორს. ეს არის უბრალოდ პოლიტიკური ფიგურა, მიხეილ სააკაშვილი. მაგრამ ის არ დოკუმენტი, კი ბატონო, ვერავინ ვერ დაადასტურებს იმას, რომ ის მართავს რუსთავი ორს, თუ საუბარია რაღაც ჩანაწერებზე, რომელშიც ყოფილი პრემიერი, ყოფილი პრეზიდენტი საკმაოდ არასასურველ სიტუაციას წარმოაჩენს და ეს რა თქმა უნდა არავის არ მოწონს. ეს სიტუაცია გასულია დრო და ეს არ მომხდარა, შესაბამისად მას გავლენა არ აქვს და დასტურებული ჭეშმარიტება, რომ მას გავლენა არ აქვს კონკრეტული ტელევიზიის საქმიანობაზე, ეს კარგია რო არ აქვს, ხადია. მაგრამ რაც შეეხება ბატონ ზაქარიას, მან უფრო მეტი არგუმენტაცია უნდა მოიშველიოს იმასთან დაკავშირებით, როცა ვინმე საბრალებს კონკრეტულ პოლიტიკურ პირს. თუმცა აი ბატონ თორნიკე, აქ უნდა ჩაგეკითხოთ, რადგან თქვენ მე როგორც ხვდებით, თქვენ მიიჩნევთ, რომ ეს არის თავისუფალ სიტყვაზე ზეწოლა, არა მარტო თქვენი მოსაზრება, ეს რუსთავი ორთან დაკავშირებით განვითარებულ მოვლენებს გულისხმობ. თუმცა გარდა რუსთავი ორისა, პირადად მე აი უკვე მეორე თუ მესამე ეთერი ამიწეს ამის გამეორება და ალბათ ახლაც უნდა ვთქვა, რომ პირადად მე გაცილებით უკეთეს პირობებში მუშაობ, ვიდრე წინა ხელისუფლების ბოლო პერიოდში განსაკუთრებით მართველობას გულისხმობ. წინა ხელისუფლებასაც ჰქონდა ძალიან ბევრი შეცდომა მედიასთან, ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი შეცდომები ჩემი აზრით. გარდა რუსთავი ორისა, შეგიძლიათ თქვა სხვა მაგალითი დაასახელოთ თავისუფალი სიტყვის შეზღუდვის, გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვის? მე არ მოდი მე იქიდან დავიწყებ, რომ ჩვენ განვითარება დემოკრატიის დემოკრატიულ ქვეყანაში ვცხოვრობთ და თუკი საზოგადოების გადაწყვეტილება არის, რომ და ეს პლებისციტეც გადაწყდა, რომ ჩვენ გვინდა რეალურად წავიდეთ დასავლეთის მიმართულებით, იქ სადაც უფრო მეტი პროგრესია, შესაბამისად სტანდარტებში უნდა დაუახლოვდეთ დასავლეთს და გავიზიაროთ ის რეკომენდაციები, მითითებები, რასაც ჩვენ ჩვენი დასავლელი პარტნიორები გვიყენებენ. რა თქმა უნდა, არავინ არ ამბობს იმას, რომ და მე არანაირად არ გამოვდგები ხა წინა ხელისუფლების დამცველად, რომ თქვა რომ უნიკალური იყო ამ თვის სიტუაცია, არისო უნიკალური, არისო უნიკალური, პრობლემები იყო ამ თვალსაზრისით. მიუხედავთ იმისა, რომ პოლიტიკური კონტექსტი და გამოწვევები იყო სრულიად განსხვავებული და უფრო სენსიტიური 2007 წელს, მოხდა ის, რაც არ უნდა მოხდარიყო, შესაბამისად ჩვენ 2008 წლის აპრილის თვეში ბუქარესტის სამიტზე არ მოქცეს მაპი, ანუ ვერ გადავიწიეთ ერთი ნაბიჯი წინ. შესაბამისად თუკი ხელისუფლებები არი ამზად განახორციელონ ხელისუფლების წყაროს ხალხის დაკვეთა და ჩვენ ინტეგრაციის მიმართულებით ნაბიჯები წინ გადავდგათ, უნდა განახორციელონ რეკომენდაციები, რასაც ჩვენი დასავლელი პარტნიორები გვეუბნებიან და ცალსახად
ყველა ყველა აბსოლუტურად დიდი მხარდაჭერა საქართველოს. რა თქმა უნდა, რუსთავი ორი ფაქტორი იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი. მომავალ ნაბიჯი ჩვენი არის სავიზო ლიბერალიზაცია. თუნდაც იყოს ოპოზიციის მიერ მართული ტელეკომპანია, მე კიდე ერთხელ მეუბნები პირადად მე არ მომწონს ეს პროცესები რაც შეიძლება. პრინციპები, რომელიც ბოდიშში ხდით დავასრულეთ, პრინციპები, რომლებიც არის ფუნდამენტური პრინციპები და მათ შორის აუცილებლად არის მედიის თავისუფლება, უნდა იქნეს განუხრელად დაცული, რასაც ჩვენ გვთავაზობენ ჩვენი დასავლეთი. კი ბატონო, აი ბატონო, გზარ თქვენ რას ფიქრობთ ამ თემასთან დაკავშირებით? ხმაური, რომელიც რუსთავი ორი ერთგული, აი ძალიან დიდი ხანია უკვე აწყდება, ერთგვარად რაღაც მე ვფიქრობ, იცით რა, არაფერი არ არსებობს. უცნაურ რეჟიმში გადავიდეთ, რა გაჩნდა კაროები ფიზიკურად იცავენ ტელევიზიაში. კი ბატონო, საერთო სურათის გარეშე. არ შეიძლება განვიხილოთ პროცესი მხოლოდ კონტექსტუალურად იმ მოცემულობაში. მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი, რაც დღეს საქართველოში ხდება, უკავშირდება უპირველეს ყოვლისა არჩევნებს. კი ბატონო, ეს არის ყველაფერი საარჩევნო ბრძოლა. მე ვიტყოდი, რომ რუსთავი ორი როგორც ტელეკომპანია, მე ამ ტელეკომპანიის მიმართ როგორც მოქალაქეს მაქვს პრეტენზია. აი რას? პირველ რიგში მე მაქვს პროფესიონალისტთან დაკავშირებული პრეტენზია. იმიტომ რომ მე პროფესიონალიზმში მარტო კარგად გადაღებულ სიუჟეტს, კარგად მოწოდებულ ინფორმაციას არ გულისხმობ. მე ვგულისხმობ მათ შორის ეთიკას, პროფესიონალურ ეთიკას და პროფესიონალურ პრინციპებს. და რუსთავი ორი ჩემის აზრით, გარკვეულწილად გარკვეული პერიოდის განმავლობაში, თუ არავიღებ ბოლოს ამ წელს, ღალატობდა ამ ეთიკას. ეს ჩემი ვასა. მე არ მიყვარს მედიის კრიტიკა ჩემს ეთიკაში. არა, თქვენ არ გიყვართ, მაგრამ მე მოქალაქე მაგ და მაქვს უფლება მქონდეს პრეტენზია მედია საშუალებების მიმართ. სხვა მედია საშუალებებთან არა გაქვს პრეტენზია. არა, ყველასთან მაქვს, მაგრამ აი ხება ახლა რუსთავი ორს გეტყვით, იგივე პრეტენზიები მაქვს სხვა ტელევიზიასთან მიმართებით. კი ბატონო. ამიტომ ჩემი დამოკიდებულება როგორც მოქალაქის გამომდინარეობს ჩემი გამოცდილებიდან. ვერანაირად ვერ დაუჭერ მხარს ან გვერდში ვერ დაუდგები იმ ადამიანებს, რომელთა პროფესიონალიზმში ან პრინციპების რღვევაში ეჭვმეპარება ფასეულობები ჩემი და მათი არ არის კავშირში. ახლა რატო ვამბობ ამას? იმიტომ ვამბობ ამას, რომ ხვალ დღეს თუ დავიცავი მე ასეთი ტელევიზია, ხომ ეს იმას ნიშნავს, რომ ეს სხვა ტელევიზიასაც ვეუბნები, რომ თქვენც თუ დააშავებთ, ანუ თქვენც თუ დააშავებთ, მაგრამ აი ვიღაცა დაგჩაგრავთ შემდგომში, მე თქვენც დაგიცავთ, მაგრამ გაგიправებთ თქვენს დანაშაულებს. აი ამის არასწორი მიწოდებაც არ უნდა ხდებოდეს. თუმცა ალბათ აი ეს გარდა არის მაყურებლის საკმაოდ დიდი რაოდენობა, ვისაც მოსწონს ეს სტელი. არა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მე არ ვამბობ რომ მომწონს. მე არ ვამბობ მუსტაიერის მაყურებელი პირდაპირ. გასაგებია, მე მაგრამ მე მინდა ვთქვა რომ მოქალაქეობრივი ვალდებულება როგორც ჟურნალისტ გააჩნია, ისე ნებისმიერ სხვა მოქალაქეს. როცა შენ აკეთებ შენ პროვი, თუ მე მევალება როგორც მასწავლებელს კარგად ვასწავლოს მოსწავლეს, ხო, ისე ევალება ნებისმიერ ჟურნალისტს სწორად და ობიექტურად და პროფესიონალურად მიაწოდოს ინფორმაცია. მე ვერ დავიცავ ვერც მასწავლებელს, რომელიც არასწორად ასწავლის მოსწავლეს და ვერც არაპროფესიონალურად. პოლიტიკურ კვალს ხედავთ ახლა მიმდინარე პროცესთან დაკავშირებით? რუსთავი ორი, როგორც ნებისმიერი სხვა ტელევიზია ჩემი ღრმად წვენით, არის პოლიტიკური, ჩვენს ქვეყანაში პოლიტიკური ინსტრუმენტები. ამიტომ ამ პოლიტიკურ ინსტრუმენტებს შორის მე არ ვენდობი არცერთ მაუწყებლობას. ამართლებთ პროცესებს, რაც არა, მე არ ვამართლებ პროცესებს. თუნდაც იყოს ოპოზიციის. არა, არასად არ მიქოს რომ ამართლებ პროცესებს, მე უბრალოდ ვამბობ მოცემულობას. მოცემულობა არის ასეთი, რომ ეს ტელევიზია არის გარკვეული ტენდენციაში შემჩნეული ერთი პოლიტიკური პარტიის მიმართ, ამიტომ მეორე პოლიტიკური პარტია ებძვის მას შესაბამისი პოლიტიკური. ეს ხდება მთელ სოფლიოში. ეს კარგი კი არა, ეს არის ძალიან ცუდი. ეს მიუნიშნებს იმას, რომ პირველად ჩვენ გვაქნია პროფესიონალიზმი, ვინც ვართ, მეორე სამოქალაქო საზოგადოება ვერ შედგა და მესამე ჩვენ ვერ ჩამოვაყალიბეთ ინსტიტუტები, არა გვაქვს დობა ინსტიტუტების მიმართ, რომელიც და ის რომ დღეს თუნდაც რუსთავი ორი მიუხედავად იმისა რომ მიდის სერიოზული ზეწოლები მათზე, მიდის ბევრი კულუალური იქ ამბები, ხო, აძლევს მაგალითს, აი თვათ არ ვაღიარებთ კანონს და არ გამოვალთ შენობიდან, არ შევასრულებთ, ესეც არ არის სწორი მესიჯები საზოგადოებისთვის, ესეც არ არის სწორი მოქალაქეობრივი პოზიცია. ახლა მე რას ვფიქრობ რუსთავი ორთან დაკავშირებით? მე ვფიქრობ რომ რუსთავი ორი უნდა იყოს ისეთი როგორიც ის არის. იმიტომ რომ ისეთი როგორიც არის რუსთავი ორი, ჩემთვის უფრო
სასარგებლოა როგორც მოქალაქისთვის, ვიდრე სხვანაირი რუსთავი იყო. თუნდაც მე მას არ უყურებდი. დიახ, აი რასგულისხმობთ ხო? იმიტომ რომ არსებობს მრავალფეროვანი აზრი. მე მრავალფეროვანი უნდა იყოს აუცილებელია დემოკრატია. მე შეიძლება პრეტენზია მქონდეს პროფესიონალიზმზე, მაგრამ მე პროფესიონალიზმა პრეტენზია მაქვს NGO სექტორშიც. მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ის NGO არ უნდა არსებობდეს. და არ უნდა ვიბზოდე იმისთვის რომ ის განადგურდეს. ყველას აქვს არსებობის უფლება. მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა ვიცოდეთ რომ ყველა ვინც შედის პოლიტიკურ ბრძოლაში შემდეგ არ უნდა კიოდეს იმის შესახებ რომ მას პოლიტიკურად უმკლავდება, იმიტომ რომ ეს პოლიტიკა აი ამ თამაშის წესებით ჩამოაყალიბეს თავად და აი აქ ეს გამოთქვა რომ რასაც დასდეს იმას მოიმკი სამწუხაროდ თუმცა ალბათ თუ მსგავსი პროცესები გაგრძელდა და გავითარდა რასაც თქვენც ამბობთ სამოქალაქო საზოგადოება და ზოგადად დემოკრატია ალბათ მე ვეთანხმები რომ სამოქალაქო საზოგადოება ნამდვილად უნდა დაიჭიროს ხარი რუსთავი ორის მიუხედავად იმისა რომ არ ეთანხმებოდეს იმიტომ რომ აქ პრინციპულად მნიშვნელოვანი არის არა რუსთავი ორის დაცვა არამედ პრინციპის დაცვა რომ ყველას აქვს უფლება იყოს ისეთი როგორიც არის აი ამ პრინციპის დაცვაზეა საუბარი თორე მე შეიძლება მის მიმართ ქონდეს ბევრი პრეტენზიები აი გიმე შეცდომა წინა ხელისუფლების თუნდაც მედია იმედს რომ თავი დავალებოთ მეცხრე არხი პირადად მე ძალიან ზუსტად ვიცი იმიტომ რომ მეცხრე არხზე მუშაობდი და ვიცი ძალიან ბევრი ესეთი დეტალი რაც მე ვფიქრობ რომ შეგნებულად აკეთებდა მაშინ ხელისუფლება ესეც იყო ძალიან დიდი შეცდომა მაგრამ იმიტომაც მოხდა 2012 წლის 1 ოქტომბერი ესეც უკვე საზოგადოებისთვის ძალიან ცნობილია ძალიან მალე დაიწყო ჩემი აზრით თუ კი ეს და თქვენც ამბობთ რომ პოლიტიკური ჩარევები და პოლიტიკური პროცესებია ხომ არ ფიქრობთ რომ ძალიან მალე დაიწყო ამ ხელისუფლება შეცდომების დაშვება ამ კუთხით ძალიან მაგარი. იმიტომ რომ ძალიან ცოტა დრო არის დარჩენილი არჩევნებამდე. დიახ და იკლო თუ არა რეიტინგის კლებ იკლო და ხომ არ არის ამ კეთ გამოწვეული. მე ვფიქრობ რომ პირიქით რუსთავი ორის პროცესებთან მიმართებით ქართული ოცნების რეიტინგი უფრო მოიმატებს, იმიტომ რომ რადიკალურად განწყობილი მოსახლეობა ძალიან დიდია. ანუ ვერ გავიგე ზუსტად რას ამბობთ თუ კი? ანუ პროცესები რომელიც ახლა მიმდინარეობს. მე დარწმუნებული ვარ რომ ადამიანები რომლებიც აკეთებენ ყეთ განცხადებას პრეზიდენტის გამოსახლებასთან დაკავშირებით, რუსთავი ორის დახურვასთან დაკავშირებით, ან სხვის ხელში გადაცემასთან, ან ამითი სამართლიანობის აღგენა, კარგად იციან რომელ ელექტორატზე მუშაობენ და რამდენი პროცენტია ეს ელექტორატი. ანუ თუ პოლიტიკა, ანუ თუ ვამბობთ რომ ეს პოლიტიკა და ეს უკავშირდება არჩევნებს, მე დარწმუნებული ვარ რომ კარგად იციან რისთვისაც აკეთებენ. თორემ ძალიან ბევრ საზიანოს ვიღებ ჩვენ ამ განცხადებიდან, როდესაც ვეხებით საერთაშორისო თანამეგობრობას, წესრიგს, კონსტიტუციონალიზმს და ასე შემდეგ. მაგრამ უღირთ ეს დანაკარგი რაღაცის სანაცვლოდ და ეს სანაცვლო არის ისევ ხელისუფლებაში ყოფნა მომამდენო 4 წელი. ამიტომ აი ამ ჭრილში თუ განვიხილავთ, მაშინ არაფერი სტრაფად არ ხდება. პირიქით, დაგვიანებულია ძალიან ბევრი პროცესი. მათი გადასახედიდან ამას ვამბობთ. კი ბატონო, ბატონო. ზოგადად ეს არ არის ჯანსაღი პროცესები. გეთახმებით, აი თქვენ როგორ ფიქრობთ, კეთება ეს არჩევნების გამო და ზოგადად 2016 საარჩევნო წელი იწყება. როგორ ფიქრობთ, ხა მე ისმის, რომ ჯერ ძალიან ძნელია პროგნოზების გაკეთება, მაგრამ კი ბატონო, მე დავიწყებ იქიდან, რომ მაინამაინც ისეთი გარემო ვერა ქართულ ოცნებას შექმნილი საზოგადოებასთან სალავას აურთიერთოთ რომ სხვა უფრო საზოგადოებისთვის საჭირო თემებით დაკავდეს და ამაზე აწყოს დიალოგი მოსახლეობასთან. ამიტომ თუ მათი მიუხედავთ იმისა რომ კიდე ერთხელ შევეხები წინა გამოსვლელს გულისხმობ წინა ბლოკის გამოსვლელს რომ მათ უმრავლესობა შეასრულეს დაპირებებისა ჩვენმა მაყურებელმა რომ თუმცა ესე თქვა რომ უფრო უკეთ მუშაობა შეიძლებოდა ისიც და არა უფრო უკეთ ყოველთვის შეიძლებოდა მუშაობა მაგრამ ისე როგორც 3 წლის მანძილზე იმუშავა ქართულმა ოცნებამ ეს არის კატასტროფა ჩვენ შეგვიძლია ვკითხოთ ეს მაყურებელს რომელიც ახლა ტელეეკრანთან ზის და მათ უფრო უკეთიციან თუ რა დაპირდა ბიძინა ივანიშვილი რის გამო გააკეთეს მათ ეს არჩევანი როცა თავიანთი ავტოკალმებით მივიდნენ საარჩევნო ყუთთან და რა არ შეასრულა ბიძინა ივანიშვილმა. ბიძინა ივანიშვილს როცა ჩვენ ვამბობთ, სწორედ ეს აქ არის დემოკრატიის პრობლემა. მე ახლა არ უნდა ვამბობდე სახელს დაგვარს ბიძინა ივანიშვილს, უნდა ვამბობდე კონკრეტულ ადამიანებს, რომელთაც აქ რა თქმა უნდა არის ესეთი და ეს არის დიდი პრობლემა. რაც შეეხება არჩევნებს, ხელისუფლება რეპრესიებს იწყებს მაშინ, განსაკუთრებით ეს პოსტსაბჭოთა ქვეყნებში ხდება, სადაც რუსული გავლენები დიდია, როცა მას ძალიან უჭირს. რეპრესიებს უწოდებთ ახლა რეპრესიებთან მიახლოებული მოვლენები ხდება ახლა როცა მედია თავისუფალი მედია
განიცდის ეწოლას ყოველდღიურად პარალელურ რეჟიმში, როცა ჩვენ აქვს ხედავართ, არ ვიცით უკვე რა მოვლენები მიმდინარეობს იქ. Თქვენ თვითონ ახსენეთ, რომ ვიღაცა ფიზიკურ დაცვაზე არიან წასული თბილისში. Არა, ეს მე არ ვახსენე, ამას ადასტურებს ქუთაისის საორგანიზაციო ორგანიზაციონ. კი ბატონო, ადამიანები დგანან იქ და ახლა საპარლამენტო და საქალაქის საკრებულო. როდესაც ადამიანი მიდის და რაღაც პრინციპისთვის დგას, ჩვენ მას ვერ მოვთხოვთ, რომ დაუშვათ. Ამბობენ რომ არის რეგიტი მოქალაქეებიც. რა თქმა უნდა, იქნებიან. ეს არის ზუსტად პრობლემა. ყველას თავის გამოხატვის თავისუფლება უნდა კონდეს უზრუნველყოფილი და როცა საუბრობთ ჩვენ არჩევნებზე, არჩევნები დავეთანხმები ნუგზარს, ეს ამოსავალი წერტილია და ეს არის თავალი მასტიმულირებელი გარემოება ამოვლენების განვითარებისათვის. რამე თუ ერთი ფაქტორია, რომ ხელისუფლებას ძალიან უჭირს და მეორე ფაქტორი არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომ რუსთავიორი, როგორც თავისუფალი სიტყვის კუნძული, შეიძლება იქცეს მთავარ მოწინააღმდეგედ არჩევნების დროს საზოგადოებრივი აზრის გაღჭერების საკითხში. კი ბატონო, ხელისუფლებას ძალიან უჭირს, ამბობ თქვენ, სად უჭირს კონკრეტულად? ყველაზე დიდი პრობლემა. ყველაზე დიდი პრობლემა, ახლა ჩემი გადასახედიდან თუ მე მეკითხები. დიახ, თქვენ აი როგორც რიგითი მოქალაქეა. კი ბატონო, მიუხედავთ იმისა, რომ მთავარ მიღწევათ ადამიანები ასახელებენ, კონკრეტულად ხელისუფლების წარმომადგენლები ასახელებენ ადამიანის უფლებებს. უფლებების დაცვას. მე გეტყვით, რომ აქ ძალიან დიდი კრიზისია. სოციალურ გარემოში. აი კონკრეტულად მაგალითები გაქვთ რამე თუ აი? მაგალითები ჩვენს ქალაქშიც არსებობს. დიახ. ამაზე კულუარებში საუბრობენ რატომღაც, მაგრამ მაგალ თანამდებობის პირებს ადანაშაულებენ NGO-ს წარმომადგენლები ცემის ფაქტებთან დაკავშირებით. საქართველოს თავმჯდომარეს და ბატონ სუხაქობულაძის. დიახ, შორს უარ წავიდეთ, ეს მაგალითი საკმარისი იქნება ამ სიტუაციის დასახატოთ, როცა ქალაქის მაგალ თანამდებობის პირები მსგავს სიტუაციებში არიან ჩართულები, მათი პოლიტიკური პასუხისმგებლობა. თუმცა ძიება არ არის დამთავრებული, უნდა ვთქვა. ძიებას მე არ შევეხები და სისხლის სამართლებრივ დანაშაულს, მე აქ საუბარია პოლიტიკურ პასუხისმგებლობაზე, რამდენად არიან ეს ადამიანები მორალურად გამართლებული, რამდენად არის მათი ქალაქის მართლობაში ყოფნა. სოციალური პრობლემებსაც გულისხმობ. სოციალურ პრობლემებს გულისხმობ და მე აქ გავაჟღერებ საქართველოს მოსახლეობის. ალბათ ეს არის მაინც ნომერ პირველი პრობლემა. დიდი ნაწილის აზრს გავაჟღერებდი და ვიტყოდი, რომ სოციალურად საქართველოს გაცილებით უჭირს, ვიდრე ეს წლების წინ იყო ლარის თემამ და სავალუტო კრიზისმა ეს მოვლენები უფრო დააჩქარა და ამას გულისხმობ, რომ თუმცა გარე ფაქტორებს აკეთებ ძალიან ხშირად აპელირებას ხელისუფლება, იცით? გარე ფაქტორებიც არსებობს, რასაკვირველია, მაგრამ გარე ფაქტორები და ომიანობა ჩვენ 2008 წელს რო ქონდა სოფლიო ფინანსური და ეკონომიკური კრიზისის დროს უპრეცედენტო მოვლენები ხდებოდა და ამ მსგავსად არ იყო სიტუაცია ეკონომიკურად გაუარესებული. შესაბამისად, ეს პრობლემები ხელისუფლებას უდგას, ეს პრობლემები უფრო გართულდება, არჩევნებამდე სიტუაცია უფრო ხელისუფლებისათვის მტკივნეული გახდება, შესაბამისად მათი რეპრესიული მანქანა უფრო ამუშავდება და სამწუხაროდ ჩვენ მოგვიწევს ამ რეალობაში ცხოვრება, როგორც ჩვენ ქალაქში, ისე მთლიან ქვეყანაში. მე მოუწოდებ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს, რომ ასევე თქვენს კოლეგებს, ასევე რომ დღეს თავისუფლების კუნძული რეალურად გონია რომ არის რუსთავიორი და ჩვენ მაქსიმალურად უნდა გავაკეთოთ, რომ გადავარჩინოთ ეს კუნძული, რათა შემდგომი საფრთხეები არ გაჩნდეს. მეცამდილად ვთვლი, რომ ნებისმიერ მედია საშუალებას აქვს უფლება ფუნქციონიროს, თუნდაც იყოს მართული როგორც თვლიან. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თორნიკე ბარათაშვილი, ნუგზარ კოხრეიძე გახდნენ ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკის სტუმრები და ინტერაქტივი შედეგები გადაცემის ბოლოსთვის მაყურებლის 62%, ვინც ახლა გვიყურებს, თვლის რომ უნდა დატოვოს პრეზიდენტმა ავლაბრის რეზიდენცია, 38% თვლის რომ არა. მადლობთ რომ გვიყურეთ, მომავალ ოთხშაბათს კვირის მთავარი თემით შევხვდებით.